არიან თუ არა კმაყოფილებით ჯანდაცვის სისტემის მომსახურეობით ოზურგეთში, ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენმა კორესპონდენტმა თამთათოლიძემ ქალაქის ქუჩებში გამოკითხვა ჩაატარა. შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მთავარი დაპირება, რომელმაც კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლა განაპირობა, ჯანდაცვის სფეროს ეხებოდა. საყოველთაო დაზღვევა და უფასო მშობიარობა. ეს არის თემები, რომლებზეც ხელისუფლებაში აქტიურად მუშაობენ, თუმცა მანამდე დღევანდელი სახელმწიფო პროგრამებისა და ზოგადი სურათის გათვალისწინებით მოქალაქეთა აზრი ორად იყოფა. ხალხი კმაყოფილია, ვისაც პოლიცია აქვს მით უმეტეს. ძვირია იაფია მედიკამენტებზე რა სიტყვით? მედიკამენტები როგორც იყო ის ფასი არის ახლა. ხშირად მაქვს შეხება მედიკამენტებთან, თვითმდებლობად ვყიდულობ, მაგრამ სხვაობა არაფერი არ ყოფილა. თქმა უნდა, როგორც ვიყავით უწინ, რომ არ იხდიდა არაფერს ხალხი და იყო და ჯანდაცვა წამალი იყო, მომსახურეობა იყო, ყველაფერი იყო, ახლა რა გვაქვს? ახლა რა გვაქვს? აი ჩემი მეგობრი მაგალითად. მივიდა იქ ყველაფერი ქონდა, ეს აქვს პროფესიონალია და ქონდა ის პოლისი. რაღაცა გადააღეს წაიღეს თბილისში და დაიბარეს თბილისში. პასპორტზე მივიდა იქიდან გაგზავნეს მესწრეს დამატება. მე გამოგზავნეს უკან, მე კიდევ ერთხელ შეიყონე და კიდევ მესამეთან რაც მინდა ფედამ. ახლა პირიქით მეტი გეხარჯება. რომელი თვითონ იქით გზავრობა უძოლარია ბაზარებელი. მე ახლა რაც მინდოდა მაგალითად ყველაფერი პოლიციით გავაკეთეთ ახლა. ოპერაციაზე თავისთავად რომ არის ის რა ქვია. შეღავათები და არ უნდა ფული. ოპერაცია არ მჭირია ყოველ შემთხვევაში. მე რაც მინდოდა ახლა კუძზე გადავიღე რენტგენი, გული კარდიოგრამა გადავიღე, ესენი ყველაფერი უფასოდ გავიკეთე. მე მქონდა თვითონ შემთხვევა ისეთი, რომ ვერ გამოიყენე 15000 ლარიდან სულ მხოლოდ 1620 ლარი მოგვახმარა კომპანია ალფამ. დღეს ეს სიტუაცია იცვლება, რამდენადაც მე რეპორტაჟებიდან ხედავ მინისტრი სერგეენკო ძალიან სერიოზულად უდგება ამ საკითხებს. მე ექიმი ვარ თვითონ. ანასეულის ექიმი ვარ და ერთი წვილა იმისგან ის არ შეშა რომ მოგვიდა და გათხოვება გქონდეს იმაში რა ქვია. უბანში ეს არა გვაქვს. ანუ მეტი ხელშეწყობა მედიკოსი. მეტი ხელშეწყობა რა თქმა უნდა. ტოლვილებისათვის მაგალითად რო არის დაზღვევის პაკეტში, დაზღვევის პაკეტში თვითონ ტოლვილებს 28 ლარი ეძლევა, დაჭირებული 28 ლარი ყოველ თვეში და იმით როგორ შეიძლება დენის ფულიც გადაიხადოს, გაზის ფულიც გადაიხადოს, თქვა ყოველარი კომუნალური გადასახადები გადაიხადოს და ამავე დროს მივიდეს დაზღვევის ბარათთან ერთად, რომელიც დაზღვევის ბარათში ძალიან ცოტა არის დაზღვევის პაკეტი. არავითარი წამლებზე შეღავათი არა. ადრე კიდე იყო სხვათა შორის არა მაქვს მაგაზერები, ჩამოდიოდნენ ექიმები და რამდენიმე წელიწადში ერთხელ მაინც ხდებოდა, რომ შინჯავდნენ აფხაზეთის ჯანდაცვიდან. ძალიან ჭის რა, მაგ სფეროში. მომსახურება ექიმის ძვირია? რა თქმა უნდა, ყველაფერი მედიკამენტი, მოსახურება, ყველაფერი, რა თქმა უნდა და მოხარული ვიქნები თუ იქნება ისეთი რაღაცა, რომ ხაზმისასწორები იქნება.